ბანკი რესპუბლიკა მომხმარებელს აგროსესხებზე აქციას თავაზობს. ვინაიდან სახელმწიფო სუბსიდირებული აგროსესხები ძალიან აქტიურად არის წარმოდგენილი ბაზარზე, ყველა ბანკს ერთნაირი პირობა აქვს. აღნიშნული ბანკი აქტიურად არის ჩართული იაფი აგროსესხების პროექტში, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ აგროსუბსიდირებულ სესხებს აქვს გარკვეული შეზღუდვები მიზნობრიობებში. მაგალითად, არ აფინანსებენ აგრობიზნესში დასაქმებული კლიენტების პირად საჭიროებებს, მაგალითად სამომხმარებლო სესხებს და იპოთეკურ სესხებს. ბანკი რესპუბლიკა ამ მიზნობრიობებშიც აფინანსებს აგროკლიენტებს. აღნიშნულთან დაკავშირებით საუბრობს ბანკი რესპუბლიკის წარმომადგენელი თელავში. სოფლის მეურნეობის სააგენტოს ესხებს მკაცრად გასაზრული მიზნობრიობები აქვთ, ხო, ჩვეულებრივი საბანკო პროდუქტით, ანუ სტანდარტული ბანკის ესხით, რაც რო შეგვიძლია გავცეთ, აქ მიზნობრიობებში მომხმარებელს არ ზღუდავთ. სოფლის მეურნეობის სააგენტოს ესხის დროს სააგენტო თანადაფინანსებაში შემოდის კლიენტთან წილში პროცენტის გადახდით და ძირითადი დაინტერესება ამ ეტაპისთვის ფერმერებიდან, გლეხებიდან, მიწათმოქმედებიდან არის ამ მიმართულებით. ნებისმიერ მიმართულებას ვაფინანსებთ, რაც შეიძლება სოფლის მეურნეობაში გავითვალისწინოთ და ჩვენ რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე იყოს. ეს არის როგორც ერთწლიანი, ისე მრავალწლიანი ნარგავების და კულტურების დაფინანსება, წვრილფეხა და მსხვილფეხა საქონელი და მეფრინველეობა, მეთევზეობაც. ბანკი რესპუბლიკის მიერ გამოკითხული მოსახლეობის აზრის გათვალისწინებით დადგინდა, რომ აგროსამუშაოებში კლიენტებს ყველაზე მეტად საწვავი ესაჭიროებათ. აღნიშნულის გამო მათ გადაწყვიტეს, რომ აგროკლიენტებს, რომლებიც მათ ბანკში სესხს აიღებენ, საჩუქრად 300 ლიტრამდე საწვავის ვაუჩერი გადასცენ. ნებისმიერი კლიენტი, რომელიც ისარგებლებს რესპუბლიკა ბანკის აგროსესხით, მიიღებს შესაბამისი მოცულობის საწვავის ტალონს, ასე რომ ვთქვათ. ანუ ეს დამოკიდებული არის ამ ტალონების რაოდენობა, საჩუქრების რაოდენობა ბუნებრივია სესხის თანხაზე, დაყოფილია 50, 100 და 300 ლიტრის მოცულობებით, შესაბამის თანხებით 20-დან 20000 ლარამდე, 20000-დან 50000 ლარამდე და 50000 ლარის ზემოთ. ნატალია შამრელაშვილი უკვე 8 წელია, რაც ბანკი რესპუბლიკას მომხმარებელია, ის მოქმედ აქციებს დადებითად აფასებს. დაახლოებით 8 წელი წადი არის, რაც ვსარგებლობ ბანკი რესპუბლიკით. ვარ ძალიან კმაყოფილი, პირველ რიგში იმიტომ, რომ მაკმაყოფილებს ამათი ყველანაირი სამომხმარებლო სესხი, რაც აქვთ. გავიგე, რომ არის აგროსესხი და გადავწყვიტე, რომ აგროსესხიც ავიღო და გამოვიყენო სოფლის მეურნეობისთვის. მის საწვავი მანქანა მყავს, საკუთარი ავტომობილი მყავს, ბანკ რესპუბლიკაში შეძენილი განვადებით და ამიქიდან გამომდინარე მაყოფილი ვარ ყველანაირად. ბანკ რესპუბლიკაში აგროსესხებზე აქცია აგვისტოს დასაწყისში დაიწყო და ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება.